ახალციხის სამხატვრო სკოლაში თემაზე სახელმწიფო და ძალადობა ნახატების გამოფენა გაიმართა, სადაც საჯარო სკოლების მოსწავლეთა 27 ნამუშევარი გამოიფინა. თემატური ნახატების კონკურსი ახალგაზრდულმა ცენტრმა იანვრის თვეში გამოაცხადა. მასში რეგიონის მასშტაბით 14 სკოლა ჩაერთო. თავდაპირველად ადგილობრივი კონკურსი ჩატარდა. სამხატვრო სკოლაში გამოფენაზე კი სწორედ იმ მოსწავლეთა ნამუშევრები მოხვდა, რომლებმაც სკოლის კონკურსში გაიმარჯვეს. სამხატვრო სკოლაში ჟიურიმ 3 საუკეთესო ნამუშევრის ავტორი სერტიფიკატებითა და ფასიანი საჩუქრებით დააჯილდოვა. გარდა ამისა გამოვლინდა ჟიურის სიმპათიაც. ღონისძიების შემდეგ ეტაპზე მონაწილეებმა აღნიშნულ თემაზე პრობლემის მოგვარების თავიანთი ხედვა უნდა წარმოადგინონ. გამოფენა სამოქალაქო განათლების პროგრამის მომავლის თაობის ფარგლებში გაიმართა, რომელიც USAID-სა და PH International-ის მიერ ხორციელდება. სამწყე ჯავახეთში მას ორგანიზებას ახალციხის ახალგაზრდული ცენტრი უწევს. ჩვენ უბრალოდ გვაინტერესებდა ახალგაზრდების ხედვა, როგორ ხედავდნენ ამ ყველაფერს და როგორ გადაიტანდნენ შემდგომში ამას საკუთარ ნამუშევრებში. გარდა ამისა, ჩვენ გვინდა კიდევ ერთხელ დავაფიქროთ ახალგაზრდები ამ თემასთან დაკავშირებით. საკმაოდ საინტერესო და ორიგინალური ნამუშევრები შემოთავაზეს ბავშვებმა. ძალიან კარგი გამოფენა, პატარა, მაგრამ ძალიან საინტერესო გამოფენა გამოვიდა და მინდა წარმატებები ვუსურვო მათ ყველას. ძალიან კარგია, რომ ამ ორგანიზაციამ იზრუნა ამ თემაზე, ამ თემატიკა გააჟღერა ესეთი სახით.